ლენინი ხო გახსოვთ? მელოტი, პროლეტარების ბელადი კაცი, მოკლედ საჭირო კაცი. დღეს ხო იცით როგორია ლენინი? მავზოლეუმში დევს, უკვე 100 წელია ინახავენ და რისთვის ინახავენ არ იციან. ოღონდ ბევრ ფულს და რესურსებს ხარჯავენ. ინსტიტუტიც კი გააკეთეს, როგორ შეინახონ ლენინი, თუ რაღაც ესეთი ქვია, არ ვიცი. დღეს ბევრ კომპანიაში არის ტექნოლოგიები, რომელსაც IT-შნიკები ლენინივით ტექნოლოგიებს ვეძახით. რომელიც ადრე არის ნაყიდი, დიდი ფულია გადახდილი, მაგრამ დღეს დიდი გამოყენება ან სარგებელი ვეღარ მოაქვს ამ ტექნოლოგიას და უბრალოდ ვინახავთ. და ეს ყველაფერი IT-შნიკების კისერზე გადადის, ჩვენ კისერზე გადადის და ძალიან რთულია ამის შენახვა. ტვინი მოგვე უკვე. როდემდე უნდა ვინახოთ? გაიტანე ლენინის დედაც გაათრიეთ აქედან, მოაშორეთ. ლენინის დედაც.